დათუნა, რას უსურვებ ჩვენს მაყურებელს 2025 წელს? მეგობრებო, გისურვებთ ყველაფერს კარგს, ჯანმრთელობას, სიყვარულს და მანდარინები რო გქონდეს ბევრი ფული, ბევრი ფული, რო იყიდონ, საშუალება ხო უნდა ქონდეს რო იყიდონ. კი, ბევრი ფული. მიწის ნაკვეთებს ყიდის დათუნა, კიდე რას ყიდი? მიწებს, ბინებს, სახლებს, თუ გინდათ მანდარინებსაც გავყიდეთ. გამარჯობა. გამარჯობა. მივდიოდი ასე და დათუნა ხარ, ხო? სწორად გიცნობ. დათუნა, თქვენი გამომწერი ვარ და ქუჩის ფოტოგრაფი ვარ. დიახ. ანუ რამდენიმე სულ მანდარინს თქვენ მივზადებით ერთ წამით. ერთი წამით. ანუ თქვენ ერთი წამით, ერთი წამით. აი ასე მაწუხებენ ხალხი და საზოგადოება, როცა პროსტა მე მინდოდა გადამეღო ხე. ხე. კი, მაგრამ მე მოვედი პირველი, რომ მინდა გთხოვოთ, რომ პირველი მე მოვედი, უკაცრავად. თქვენ ის გეუბნები, არა, თქვენ შეგიძლიათ სხვა გადაიღოთ. თქვენ რა გინდათ უკაცრავად? ვიდეოში ჩანს, რომ პირველი მე მოვედი. კაი, ამ კაცს დაგიტოვებ. ქუჩის ფოტოგრაფი ხარ და აუ, აი პროფესიონალი ყოფილა. ამას ჩანთაში სტუდია ქონია. წავიდა, იგივე, მიდი. როცა მინდა ლამის გაიკვანძა, მაგრამ არ გაიკვანძა. აი ასე. Happy New Year. უკაცრავად, თქვენ დათუნა ხართ, ხო?